შეამცირე ჰაერის დაბინძურება საკუთარი ქმედებით. გარემოს დაცვის მსოფლიო დღესთან დაკავშირებით გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინიციატივით საჯარო დიალოგი გაიმართა. ღონისძიების ფარგლებში მოწვეულმა სტუმრებმა დარგის სპეციალისტებთან ერთად ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების წყაროებსა და ატმოსფერული ჰაერის ხარისხის გაუმჯობესების მიმართულებით გასატარებელი ღონისძიების შესახებ იმშელეს. ჰაერის დაბინძურებით გამოწვეულ პრობლემებზე ისაუბრეს ასევე დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრისა და განათლების ცენტრის წარმომადგენლებმა. გარემოს დაცვის სოფლიო დღეა და ზოგადად ასეთი ღონისძიებები იწვევს მოსახლეობის ყურადღების მიქცევას ისეთ აქტუალურ საკითხებთან, როგორიც არის ამ შემთხვევაში ჰაერის დაბინძურებისგან დაცვა, სადაც თითოეული მოქალაქის პასუხისმგებლობა ძალიან დიდია, ძალიან დიდია. მათ შორის როლი სახელმწიფოს და სახელმწიფოს სწორი პოლიტიკის, ამიტომ ჩვენ დღეს აღნიშნავთ გარემოს დაცვით არასამთავრობო ორგანიზაციებთან, ექსპერტებთან ერთად იმისთვის, რომ გარემოს დაცვით აქტუალურ საკითხებზე ვისაუბროთ. ცოდნა გახლავთ პრობლემის გაცნობიერება. ჰაერის დაბინძურება ძალზედ მნიშვნელოვანი პრობლემაა. სავალდებულოა, რომ საზოგადოებამ გააცნობიეროს ეს პრობლემა. გარდა ამისა, საზოგადოებას უნდა ვამცნოთ ის შესაძლებლობები, რომელიც მან უნდა გამოიყენოს ამ პრობლემის გადასაჭრელად.